საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია განცხადებას ავრცელებს, სადაც წერია, რომ კომპანიამ 3 იანვარს გამოაცხადა ტენდერი თხევადი ქლორის შეძენაზე. 24 იანვარს ტენდერში შეფასე კრისტალმა გაიმარჯვა, რომელიც საკვალიფიკაციო მოთხოვნებს აკმაყოფილებდა. ხელშეკრულება 2012 წლის 8 თებერვალს გაფორმდა. ხელშეკრულების მიხედვით კრისტალს 2012 წლის 20 დეკემბრამდე ეტაპობრივად უნდა განეხორციელებინა 50 ტონა თხევადი ქლორის მიწოდება შესაბამისი კონტეინერით. კონტრაქტის პირობით ქლორის ტრანსპორტირებაზე უსაფრთხოებასა და ქლორის ხარისხზე პასუხისმგებლობა ეკისრება შეფასე კრისტალს.